ალბათ ხვდებით რომ საკმაოდ ასაკოვანი ადამიანის განსახიერება მიწევს დღეს და სპექტაკლიც ეხება სწორედ სამი ადამიანის სიბერეს, მათ სევდას და იმას თუ რა დღეში არიან ისინი, როდესაც ამ ასაკს მიაღწიეს. ამ შემთხვევაში გულისხმება ოჯახის მხრიდან, როგორ თქვა, ცოტა ისეთი დამოკიდებულება, მოხუცთა თავშესაფარში მიყავთ ერთი, მეორე ძალიან ცუდად ექცევიან ოჯახის წევრები და ეს ორი უცხო ადამიანი ერთმანეთისთვის, ორი მოხუცი, როგორ გაიცნობს ერთმანეთს, როგორ დამეგობრდება, როგორ უყვებიან თავიანთ ამბებს ერთმანეთს, როგორ სევდიანდებიან და როგორ მოუნდებათ ამ ყველაფრიდან თავის დახწევა და გაქცევა. პიესა რომ ნაწილდებოდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს როლი იმ კუთხით, რომ პირველად მიწევს ასეთი ასაკით უფროსი პერსონაჟის თამაში და ძალიან ველოდებოდი, როგორ მოახერხებდი ამ ყველაფერს და გონი შევძელით მე და ჩემმა კოლეგებმა მივიტანეთ მოხუცების სათქმელი საზოგადოებამდე და დანარჩენს სპექტაკლზე შევაფასებთ.